Мама ჩემი მოვიდა მეორე შახტაში 1947 წელიწადს, როცა ახლად იხსნებოდა მეორე შახტა. ახლად იხსნებოდა მეორე შახტა. მამა ჩემი იყო 27 წლის, როცა მოყვა ზავალში. ეს იყო 15 მაისი 1952 წელიწადს. მე დავიბადე 1951 წელიწადს. ესე იგი ვიყავი წლინახევრისა და ზავალში მოყვა მამა ჩემი, როცა ქვანახშირს რო ანგრევდა, დაინგრია ზევიდან კიდე მეტი ქვანახშირი და მამა ჩემი დარჩა ზავალში, ესე იგი ავარიაში, შახტის ავარიაში და ეგრე დაიყუბა. ხურობდნენ, შეიძლება ხელფასი კარგი ჰქონდათ, მაგრამ არცერთი უიუტი აღარ იყო. ერთადერთი მაღაზია იყო, იყო აბანო, ეგეც კარგად მახსოვს, იყო სასადილო მეშახტეებისთვის და ბევრნი იყვნენ აქ. მერე და მერე ისე რუსები ჩამოვიდნენ უკრაინიდან და ასწავლეს, როგორ უნდა მოიღონ ქვანახშირი. ეგ კარგად მახსოვს და კაი დიდხანს კიდე რუსები ცხოვრობდნენ აქ. რო ბევრი შემთხვევა იყო, მამა ჩემი პირველი კი არ იყო, მამა ჩემი იყო მესამე და მამა ჩემის მერე კიდე კაი 5-6 ადამიანი, ასე თუ ისე ამ მეორე შახტაში 12 ადამიანი შახტაში გარდაიცვალა. იმიტომ არ იცოდნენ, პრაქტიკა აღარ ჰქონდათ.